ქვეყნის მასშტაბით განთავსების ობიექტებში დატვირთულობის კოეფიციენტი დაახლოებით 20%-ით გაიზარდა. სასტუმრების ფედერაციის ინფორმაციით, ზაფხული განსაკუთრებით წარმატებული აჭარის რეგიონისთვის გამოდგა, სადაც სასტუმროებში დატვირთულობის მაჩვენებელმა 90%-ს გადააჭარბა. 20-25%-იანი მატება დაფიქსირდა თბილისის სასტუმროებში, კახეთის რეგიონში კი საშუალო ზრდა 15-20%-ამდეა. კერძო სექტორში ამბობენ, რომ სასტუმროების სეგმენტში მიწოდების სიჭარბეა, გაზრდილია კონკურენცია, რადგან ბაზარზე ბევრი სასტუმრო გაიხსნა და იხსნება, რაც ფასს ქვემოთ წევს. ფასების კლების ფონზე კი განსაკუთრებით 3-4 ვარსკვლავიანი სასტუმროების დატვირთვის პრობლემა. სასტუმროებთან კონკურენციაშია Airbnb-ს, ანუ ბინების სეგმენტიც. რა გამოწვევები აქვთ დღეს სასტუმრო ბიზნესში დასაქმებულ სუბიექტებს? სტუმართან ერთად მიმოვიხილავთ ამ ბაზარს სასტუმროების მენეჯმენტ კომპანია Bankiterni Hospitality International-ის ვიცე-პრეზიდენტი მაია წერეთელი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ქალბატონო მაია, მოგესალმებით. პირველ რიგში უმასი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და გვერდთვებით პირდაპირ ეთერში. ქალბატონო მაია, ეს არის უფრო ზაფხულის პერიოდის შეჯამება, ეხლა რა რიცხვებზეც მქონდა საუბარი და ეს ინფორმაცია ჩვენ გვაქვს სასტუმრების ფედერაციისგან. ზოგადად სეზონიც რომ შევაჯამოთ, როგორი იყო ეს სეზონი სასტუმრო ბიზნესისთვის? დატვირთულობის თვალსაზრისით როგორი სიტუაცია უკვე დღეს, როცა უკვე შემოდგომის სეზონი დგას ტურიზმის სექტორში და გამოწვევებზე უკვე შემდგომ ვისაუბროთ. Ян, первое речь შემიძლია გითხრათ, კარგი პოზიტიური ინფორმაცია, რომ სეზონი საკმაოდ გაიზარდა. ჩვენ აღარა ვართ სამთვიანი სეზონის მიმართულება, განსაკუთრებით ეს შავი ზღვისპირეთის მაგალითზე მინდა გითხრათ. ფაქტიურად სეზონი დაიწყო ადრეულ ივნისში და ჯერაც არ დამთავრებულა სექტემბრის დატვირთვა, მხოლოდ 5%-ით ჩამორჩება აგვისტოს დატვირთვას, რაც საკმაოდ კარგია. ხშირ შემთხვევაში სექტემბერში მნიშვნელოვანი ვარდნა ჰქონდა ხოლმე დატვირთვის მიმართულებით. ზოგადად კარგი სეზონი იყო როგორც თბილისში, ასევე ზღვისპირეთში, თუმცა ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ სამვარსკვლავიან სასტუმროებში დატვირთვის ნაკლებობა შეინიშნებოდა, ვინაიდან ვერ მოხდა საფასო პოლიტიკის სწორად შერჩევა. ანუ რას გულისხმობთ? მე როგორც მაქვს ინფორმაცია, აი ამ გაზრდილი კონკურენციის პირობებში მაღალი კლასის სასტუმროებმა შედარებით ქვემოთ ჩამოსწიეს ფასი და ფაქტობრივად ამ 3-4 ვარსკვლავიან სასტუმროებს გაუჭირდათ მათთან კონკურენციაში შესვლა. ეს ტენდენცია დღესაც ესე არის გამოკვეთილი ბაზარზე? დიახ, საქმე იმაშია, რომ მიწოდება საკმაოდ მოიმატა სანომრე ფონდის, ზოგადად ელ საქართველოს მასშტაბით, განსაკუთრებით თბილისში გაიზარდა რაოდენობა საწოლი ოთახების და სასტუმრო ნომრების. ამას ემატება მოგეხსენებათ Airbnb-ს გადაჭარბებული მიწოდება ისეთი კატეგორიის ბინების, რომლებიც არის ცენტრში და საკმაოდ სერიოზულ კონკურენციას უწევენ სამვარსკვლავიან სასტუმროებს. ამიტომ ამ მიმართულებით თავისი გარკვეული როლი დიდმა სასტუმროებმაც ითამაშეს, რომლებმაც ვერ განის ეს მაღალი ფასის მიცემა ბაზარზე და საკმაოდ დაბალ კატეგორიის ფასებში ჩამოვიდნენ, იმისათვის რომ არ დაეკარგათ რაოდენობა. ის და შესაძლოა მოხდა ის, რომ უმეტესმა დიდმა სასტუმროებმა ჩაყვაყა მოთხოვნა და პატარა სასტუმროები დარჩა დატვირთვის გარეშე. Ну, მნიშვნელოვანი დატვირთვის გარეშე. კი ბატონო, მაია, როგორ წარმოგიდგენიათ, აი სამომავლოდ როგორი ტენდენციები შეიძლება იყოს ამ ბაზარზე, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენც ამბობთ, რომ მიწოდება გაცილებით მაღალია სასტუმრო ნორმების, ბევრი პროექტი ასე ვთქვათ, განხორციელდა ახალი სასტუმროები ასევე მშენებლობის ეტაპზეა, თუ მიწოდება კიდევ უფრო გაიზრდება, რა ტენდენციები შეიძლება განვითარდეს ამ ბიზნესში? იცით, ჩვენ ვხედავთ ეს ასეთი ტიპის საფრთხეები თითქმის ყველა ქვეყანაში მოსალოდნელია, როდესაც ბიზნესი ვითარდება, რომელიმე ინდუსტრია განსაკუთრებით სწრაფი ტემპით მიდის წინ. ცხადია, ამას რა თქმა უნდა თან უნდა მოყვეს ავიაკომპანიების და განსაკუთრებით შედარებით ბიუჯეტური ავიაკომპანიების მოცულობის და ქვეყნის მასშტაბით, რაც ყოველთვის იყო დიდი პრობლემა, მაგრამ ამ შემთხვევაში პირიქით შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ იმდენი ავიაკომპანია ემატება, რომ მეტ ტურისტს ჩამოიყვანს და თუ ეს ყველაფერი თანმიმდევრულად სწორად განვითარდება, წესით ასეთი საფრთხე არ უნდა იყოს მნიშვნელოვნად საგრძნობი. რა თქმა უნდა, დიდმა სასტუმროებმა უნდა იმუშაონ თავიანთ ფასაფასო პოლიტიკაზე. არ ვამბობ, რომ უნდა მოხდეს ეს რაღაც price war, მაგრამ ამ შემთხვევაში ფაქტიურად პატარა სასტუმროებს ჩვენ შეაქცევენ თავიანთი ფასების გამო.
სვადია პატარა სასტუმროს არ აქვს გამოცდილება იმის, რომ გააკეთონ ისეთი ტიპის შეთავაზებები გლობალური დისტრიბუციის არხებზე, როგორიც არის წინასწარი შეცხლების განსაკუთრებით დაბალი ფასი, რაც მათ გაყიდვებს გაზრდი და გარკვეული შეთავაზებები. ეს ყველაფერი დამოკიდებულია საკადრო რესურსზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში ან არ ყავთ, ან არ არის საკმაოდ განვითარებული იმისათვის, რომ პატარა სასტუმროებს ამ ტიპის პრობლემები მოუგვაროს. და ამ შემთხვევაში ყველა ჩართულმა მხარემ ერთად უნდა იმუშაოს იმისათვის, რომ მაქსიმუმი მოგებანოთ იმ ადამიანებისგან, რომლებიც საქართველოში მოდიან სტუმრად. და რა თქმა უნდა, სახელმწიფო სკოლია უმნიშვნელოვანესი, რომელიც მოგეხსენებათ ავიაკომპანიების მიმართულებით საკმაოდ კარგად მუშაობს. სარეკლამო კიდევ უფრო გასაძლიერებელია ჩვენს მიზნობრივ ბაზრებზე და რა თქმა უნდა, თუ ქვეყანაში სტაბილური სიტუაცია იქნება, ამ შემთხვევაში ყველას მოუნდება, რომ ჩვენთან სტუმრად ჩამოვიდეს. კი ბატონო, ქალბატონო მაია, მაღალ მხარჯველი ტურისტები რამდენად შემოდიან ქვეყანაში, ასევე საინტერესოა და აი ახსენეთ სტაბილური ვითარება ქვეყანაში. იგივე რომ ჩვენ ახლა საარჩევნო პროცესში ვართ, აი ეს ფაქტორი რამდენად არის ტურისტისთვის გადაწყვეტილების მიღების დროს იმოგზავროს თუ ამა თუ იმ ქვეყანაში, ანუ ჯავშნები თუ კი აქვთ სასტუმროებს, თუ ეს უფრო ცოტა გვიანკეთდება ხოლმე ეს ჯავშნები. საარჩევნო სიტუაცია სასტუმროებისთვის პირიქით დატვირთული პერიოდია, როდესაც ბევრი ღონისძიება იმართება, არჩევნების გამო ბევრი დამკვირვებელი ჩამოდის. ცხადია, ისინი ალბათ პატარა სეგმენტის სასტუმროებში ნაკლებად მივლენ და უფრო დიდ სასტუმროებში, მაგრამ როდესაც ეს სასტუმროები გადაივსება, ჩვეულებრივი ტურისტი მიაკითხავს უკვე შედარებით არაბრენდირებულ და მცირე ზომის სასტუმროებს. ამიტომ არჩევნები ამ შემთხვევაში, გარდა იმისა, თუ არ იქნება რაიმე ისეთი არეულობა, რომელიც ტურისტს შეაჩერებს ერთმანეთს, ეს არ მოხდეს. მაგრამ ზოგადად სასურველია, რომ ქვეყანამ დაიწყოს ისეთი ტიპის მიმართულებების განვითარება და განსაკუთრებით კადრების მიმართულებით, იმიტომ განსაკუთრებით გუჭირს კადრების მიმართულებით, ვინაიდან კადრების კვალიფიკაცია განაპირობებს სასტუმროს წარმატებას. თუ კი პატარა სასტუმროებს ექნებათ იმის უფუნება, რომ ბაზარზე არსებული უკვე კვალიფიციური კადრები მოიზიდონ თავის კომპანიებში სამუშაოდ, ეს ძალიან დიდ პოზიტიურ შედეგებს მოიტანს. შესაბამისად ვფიქრობ, ამ მიმართულებით სახელმწიფოს ფუნქცია უმთავრესია, რომ იზრუნოს კადრების განვითარებაზე. ჯერ კიდევ არა გვაქვს ტურიზმის მიმართულებით საუკეთესო სასწავლებელი, რომელიც პირიქით აქეთ მოიზიდა სხვა ქვეყნებს სასწავლებლად, ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდებისთვისაც ვერ გასწავლებია ტურიზმის სათანადოდ. ამიტომ ამ მიმართულებით ბევრი სამუშაო. კი ბატონო. ქალბატონო მაია, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. დარწმუნებული ვარ, კერძო სექტორთან ერთად სახელმწიფო ხედავს იმ კომპლექსურ პრობლემებს, რაც რეალურად მათ შორის ამ სექტორში არსებობს. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დარგში არსებული სიტუაცია გაგვაცანით. მაია წერეთელი, სასტუმრობის მენეჯმენტ კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.